მოგესალმებით ახლაურ ამ ტრიბუნიდან. Კანონ პროექტთა პაკეტი, რომელსაც პრაქტიკულად სამი დღეა ვიხილავთ, მეორე მოსმენით დასასრულს უახლოვდება, დაგვრჩა მესამე მოსმენა, მაგრამ მოგეხსენებათ, მესამე მოსმენის დროს არც ეს საუბარი აღარაა გათვალისწინებული, ამიტომ გადავწყვიტე ახლა მომემართა და მე თავიდანვე მინდა განვაცხადო, რომ ჩემი გამოსვლის ნაწილი ეს იქნება ფრაქცია რესპუბლიკური პარტიის რესპუბლიკელების სახელით და ნაწილს უკვე თავად პირადად მოგმართავ და ვისაგებლებ ფრაქციის დროით. პირველი, რა მოხდა ამ დღეების განმავლობაში, როდესაც უმრავლესობის წრიდან ერთ ამავე საკითხზე ორი კანონპროექტი იქნა ინიცირებული. დაიქცა ამითი ქვეყანა თუ აშენდა დემოკრატია საქართველოში? არც ერთი, არც მეორე. შევხედოთ ამ ყველაფერს ძალიან მშვიდად და ნორმალურად. მე საინტერესო აჟიოტაჟი შევნიშნე და სხვა შორის ბევრგან იმის თაობაზე, რომ ხომ არ არის დრო, ის მომენტი, როცა რაღაცა ხდება. და კიდევ მეორე ეს აჟიოტაჟი შევნიშნე ბევრგან. არა ბატონებო, არ არის ეს ის დრო და იმ დროს, როდესაც შესაძლოა ბევრი ოცნებობს სხვადასხვა მხარეს პოლიტიკური სპექტრების, პირდებით, რომ იმედი უნდა გაგიცრუოთ. ფრაქცია რესპუბლიკელებმა ავიღეთ პასუხისმგებლობა ქართველი ხალხის წინაშე. ავიღეთ პასუხისმგებლობა ამ კოალიციაში გაერთიანებით მისი დამაარსებლის ბიძინა ივანიშვილის წინაშე და ავიღეთ პასუხისმგებლობა ჩვენი პარტნიორების წინაშე. რა არის ეს პასუხისმგებლობა? არა ჩვენი ძმობა და მეგობრობა, რომელიც კოალიცია უნდაც არ გვაკლდა ძალიან ბევრს, ვინც ამ კოალიციაში ვართ გაერთიანებული. არამედ ის, რაზეც შევთანხმდით. ვისთანაც შევთანხმდით კი არა, რისთვისაც შევთანხმდით. და ის, რისთვისაც შევთანხმდით, ასახულია კოალიციის სადამფუძნებლო დოკუმენტებში, კოალიციის დეკლარაციაში, კოალიციის წინასაარჩევნო პროგრამაში და აი აქ ჩვენც ჩვენ. მაშინაც, როდესაც შესაძლოა დღესაც და ხვალაც ალტერნატიული განსხვავებული ხედვები კონდეს ამა თუ იმ საკითხზე. ამიტომ ეს თემა ყველას მინდა ურჩიო, დახურულად გამოაცხადონ და გავაგრძელოთ ცხოვრებას. მეორე, რა ხდება პარლამენტში, როდესაც უმრავლესობის შემოვალი პარლამენტის წევრები ამა თუ იმ საკითხზე განსხვავებულ პოზიციას აფიქსირებენ და ხმას აძლევენ განსხვავებულად? აქ ხდება ის, რომ საქართველოში იბადება პარლამენტი. ეს ხდება და საქართველოში სრულდება საბჭოთა საქართველოს უზენაესი საბჭოს ეპოქა. როდესაც სადღაც სხვა წვეთდა ყველაფერს და შენობაში და დარბაზში უბრალოდ უნდა გაფორმებულიყო ნოტარიულად რაღაცეები. ამ თვალსაზრისით დიახ, არის სერიოზული წინსვლა და ეს ასე გაგრძელდება. და მე დარწმუნებული ვარ პატრიოტული კოლეგებო უმრავლესობიდან, ხო ალ იქნება საკითხები, რომელზეც განსხვავებული აზრი გექნებათ. და ქონიათ ასეთი განსხვავებული აზრი სხვადასხვა პროექტებთან დაკავშირებით. აქ ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, რამდენად ჭკუით ვიქნებით და რამდენად მოვახერხებთ იმას, რომ ვიყოთ ერთად, როცა ერთმანეთს არ ვეთანხმებით. ეს არის ერთად ყოფნა პოლიტიკური და არა სხვა რამე, როდესაც ყველაფერში ერთმანეთს ვეთანხმებით. ახლა რაც შეეხება თავად კანონპროექტს და ამ პროცესთან დაკავშირებით, მე აქ დეტალების და შიდა სამზარეულოს გამოსავლენად არ გამოვსულ ვარ, მაგრამ მინდა ყველა მიცოდეს კოალიციის მომხრეებმაც, მოწინააღმდეგეებმაც, კოალიციის წევრებმაც, პარტნიორებმაც, რესპუბლიკურმა პარტიამ და ფრაქციამ დაიცვა ყველა წესი და ეთიკის ნორმა ამ კონკრეტულ საკითხზე თავისი მოსაზრებების განხილვის იმ ფორმატებში და იმ პროცედურებში, სადაც ეს გათვალისწინებულია კოალიციის შიგნით. და ამ თემაზეც მე მინდა, რომ დასრულდეს ყოველგვარი სპეკულაციები. მეორე და ძირითადი ამ საკითხთან დაკავშირებით, რატომ მივეცი გუშინმე ხმა ვახტანგ ხვალაძის პროექტს და რატომ არ მივეცი ხმა ესელია სესიაშვილი ფოფხაძის პროექტს? იმიტომ რომ ჯერა, რომ ის მიდგომა არის სწორი და ისიც ჯერა, რომ იმ მიდგომამდე ჩვენ მივალთ. შესაძლოა ახლა არ აღმოჩნდა მზად კოალიცია, უმრავლესობა, მთავრობა და ასე შემდეგ. მე ეს მჯერა, იმიტომ რომ აქეთ მიდის მთელი ცივილიზებული მსოფლიო, აქეთ მიდის მთელი ევროპა და ჩვენს მოგვიწევს აქეთ წასვლა, ადრე თუ გვიან. ის არგუმენტები, რომ აი არის რამოდენიმე ქვეყანა, სადაც შინაგან საქმეთა სამინისტროშია მოთავსებული ეგრეთ წოდებული გასაღები. ეხლა დრო არ არის, რომ გავყვე ამ ამბებს, იმიტომ რომ ეს გასაღების გახდა რაღაც მითიური მოვლენა და ძალიან ბევრი პრობლემა ტერმინოლოგიურმა გაუგებრობებმა გააჩინა, მე მგონი. დიახ, რამოდენიმე ქვეყანა შინაგან საქმეთა სამინისტროშია დარჩენილი, რამოდენიმე, ძალიან მცირე. მაგრამ ყველას ხო კარგად ჩახედოს, რა ხდება იქ, ვინ არის და როგორია ეს შინაგან საქმეთა სამინისტროები იმ ქვეყნებში. და ვნახოთ, შევადაროთ იმასთან, რაც გვაქვს ჩვენ დღეს სამწუხაროდ მემკვიდრეობით, რაც გვერგო წინა ხელისუფლების მხრიდან.
პოლონეთში შინაგან საქმეთა სამინისტრო არჩევნებს ატარებს. საარჩევნო კომისიების ფუნქციას ასრულებს შინაგან საქმეთა სამინისტრო. თვითმმართველობებს განაგებს, რეგიონულ მმართველობებს განაგებს, გუბერნატორების და სხვა საკითხების მოგვარებაა მისი საქმე. იმ სამინისტროში არ არის დაზვერვის და კონტრდაზვერვის და სხვა უწყებები, რომელიც გარეთ არის გატანილი. რა გვაქვს ჩვენ? რა გვერგო ჩვენ მემკვიდრეობით? და რას წერთ ჩვენ ჩვენს პროგრამაში, რომლითაც წავშდეგით ამორჩევლის წინაშე 2 წლის წინ და რასაც დაუპირდით საზოგადოებას. ჩვენ წერდით ჩვენს პროგრამაში. ამჟამად საქმეთა სამინისტროს სისტემა მხოლოდ საპოლიციო და უშიშროების სამსახურებთან არის გაიგივებული. საპოლიციო და სახელმწიფო უშიშროების სამსახურების შერწყმით შეიქმნა უპრეცედენტო ძალაუფლების მქონე სტრუქტურა, რომელიც ფაქტობრივად არავითარ კონტროლს არ ექვემდებარება და ასე შემდეგ. ამჭვირვალეა მხოლოდ შუშის შენობები და არა თავად სამინისტრო. რას თავაზობდით ჩვენ საზოგადოებას? რატომ მოგწეს ჩვენ ხმა? აუცილებელია შინაგან საქმეთა სამინისტროს გარდაქმნა საშინაო საქმეთა სამინისტროდ და სამოქალაქო სამსახურად ჩამოყალიბება, რომელიც მართველობას განახორციელებს საშინაო პოლიტიკის მნიშვნელოვან სფეროებში. აუცილებელია პოლიციის საქმიანობის საზოგადოებრივი კონტროლის მექანიზმის უზრუნველყოფა. აუცილებელია შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემიდან გამოიყოს სახელმწიფო უშიშროების სამსახურები და შეიქმნას ერთიანი დამოუკიდებელი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ახალი შინაარსის სტრუქტურით, ფორმით, ოპტიმალური რაოდენობით კვალიფიციური თანამშრომლების. ამ უწყების დანიშვნის წესში უნდა გამოიხატოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის რაც უნდა გამოიხატოს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროს საქართველოს პარლამენტი უნდა ამტკიცებდეს სახელმწიფოს უმაღლესი პირის წარდგინებით და ასე შემდეგ. ეს დაპირდით ჩვენს ხალხს, მეგობრებო. ამ დღეებში ამ კონკრეტულ საკითხზე საუბრება და სპეკულაციებია იმის თემაზე, ვინ ანგრევს შინაგან საქმეთა სამინისტროს და ვინ აშენებს. სპეკულაციები იმის თემაზე, ვინ მეოს უნდა რომ დაასუსტოს თუ გააძლიეროს შინაგან საქმეთა სამინისტრო. ძალიან ხოლმე შევწყვიტოთ ეს ამ ტიპის საუბრები. უსაგნო საუბრებია, ძალიან უსაგნო. ვილაპარაკოთ საქმეზე. და საქმე კი მდგომარეობს შემდეგში. შინაგან საქმეთა სამინისტროს დებულება, რომელიც ჩვენი ხელისუფლების პერიოდშია დამტკიცებული 1 წლის წინ დაახლოებით. რას გვეუბნება? შინაგან საქმეთა სამინისტრო არის აღმასრულებელი ხელისუფლების განმახორციელებელი გასამხედროებული სამართალდამცავი დაწესებულებების სისტემა. გასამხედროებული დაწესებულებების სისტემაა სამინისტრო. თუ რომელიმე ევროპულ ქვეყანაში ასეთ სამინისტროს მიყვებით შინაგან საქმეთა სამინისტროს, მაშინ გავჩერდები. ამასობაში ჩვენ ვეთქვით, რომ ის რაც შექმნეს ამ ხალხმა და რითაც დააქციეს ეს ქვეყანა, ის სისტემურად უნდა შეგვეცვალა და ეს უნდა შევცვალოთ. მე მგონი ამ დებატებმა ეს გამოავლინა და არ იქნება სწორი გავყვეთ ასე დაბიჯნაბიჯდა, მოდი ამაში რაღაცაში შეიძლება ცოტა პრობლემა გვაქვს, შეიძლება ვენდობი, შეიძლება არ ვენდობი, შეიძლება მეტი საფრთხის გასაცემი აქვს და ასე შემდეგ. სისტემა უნდა გავასწოროთ. ამასობაში ისე კი არა მე როგორც მინდა, ან რესპუბლიკელებს როგორც გვინდა, არამედ ისე როგორც კოალიცია ქართული ოცნება დაპირდა საზოგადოებას, რომ რა უნდა გაეკეთებინა ამ მიმართულებით. გასამხედროებული დაწესებულება სამინისტრო, მეგობრებო, ეს მსოფლიოში შეიძლება 2-3 ქვეყანაშია დარჩენილი. ნახოთ პოლონეთში და სხვაგანაც როგორ არის ეს ყველაფერი მოწყობილი. სამხედრო უწყება არა გვაქვს ჩვენ გასამხედროებული. თავდაცვის სამინისტროშია სამოქალაქო სისტემა სათავეში და მე რე არის სამხედრო ქვედანაყოფები. ეს ასეა, მარტივი ამბავია. ამიტომ მე შესაძლოა ვიფიქრო იმაზე, რომ ხმა მივცე ამ კანონპროექტს, რომელსაც არ ვეთანხმები. ოღონდ იმის სანაცვლოდ, რომ თითოეული თქვენგანი პირდებით იმას, რომ ხმას აძლევთ ჩვენს მიერ ხალხისთვის მიცემული პირობის შესრულებას და ვიწყებთ მუშაობას შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად ამ დაპირების შესასრულებლად და ამ სამართალდამცავი ძალიან მნიშვნელოვანი უწყების გასამართად, რომ მოაცილოთ მას ძველი გადმონაშთი პრობლემები, რაც მოყვება მის რეპუტაციას და ჩავაყენოთ ის საზოგადოების სამსახურში. კონცეფცია იმის შესახებ, რომ ძლიერი პოლიცია ეს არის ძლიერი სახელმწიფოს წინაპირობა. არასწორია, მეგობრებო. ძლიერი პოლიციიდან პირდაპირი გზა ძლიერ სახელმწიფომდე არ არსებობს. თუ ამ გზამ არ გაიარა ძლიერ მოქალაქეზე, ძლიერ ინსტიტუტებზე, ძლიერ კანონზე, ძლიერ ბიზნეს სექტორზე, ძლიერ პარლამენტზე, ძლიერ მთავრობაზე, ძლიერ თვითმმართველობაზე, ძლიერ პიროვნებაზე და ასე შემდეგ. ამიტომ არ არის ასე მარტივად საქმე, რომ ვიღაცა აქ სახელმწიფოს აშენებს და ვიღაცა ესე არ ფიქრობს ამ თემებზე და სულ ერთი ამისთვის ოღონდ რამე სადმე ჩამოინგრეს და დაინგრეს. სწორედ პირიქით არის შესაძლოა საქმეები.
ამიტომ ეგ თავაზობთ ფუნდამენტურად მივხვდეთ ამ საკითხებს. Არა მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს საკითხს, პროკურატურის საკითხს. Ჩვენ ერთ-ერთი ბოლო მნიშვნელოვანი საკითხის განხილვის დროს თავდაცვის სამინისტროს მაღალჩინოსნების საქმეს რომ ეხებოდა. Მე მგონი ერთად აღმოვაჩინეთ ძალიან ბევრი ვინც აქვს შედვართ. Რომ იუსტიციის მინისტრი, რომელსაც ვითომდა ფორმალურად ეს უწება რაღაცნაირად ორგანიზაციულად თუ ფორმალურად ექვემდებარება თუ იმ სისტემაშია. იუსტიციის მინისტრი აღმოჩნდა ყველაზე ნაკლებ და ყველაზე გვიან ინფორმირებული ყველაფერზე საერთოდ. მოდი ვაღიაროთ რომ ჩვენ რაღაცები შეგვეშალა ამ თვალსაზრისით. იმ ვადეიშვილზე შეშინებულებმა რომ იუსტიციის მინისტრი არასწორად მართავდა პროკურატურას და იმან დააქცია ძალიან ბევრი რამ. აქეთ რაღაცეები პრაქტიკულად გავწყვიტეთ ხაზი მინისტრსა და პროკურატურის უწყებას შორის და მივიღეთ სერიოზული პრობლემები. იმიტომ რომ ვის უნდა მოკითხოთ პოლიტიკურად რა ხდება ამ წებაში და როგორ მიდის საქმე არა კონკრეტულ საქმეში ვინ დაიჭირეს და ვინ გაუშვეს და როგორ არის საერთოდ რა ხდება აღარ დარჩა სამაგიეროდ დარჩა სხვა რამ და მე მინდა თქვენთან ერთად მოვიკითხო და თუ ხმას მივცემ ამ კანონპროექტს მინდა რომ ხმა მომცეთ იმაში რომ გავარკვიოთ რა ხდება როგორ ხდება ის რომ საქართველოს სასამართლო იღებს განჩინებას რომელშიც წერს რომ უგულავა საქმის განხილვა უნდა გადაიდოს, რატო იცით? იმიტომ რომ თურმე პარლამენტის წევრთა ერთი ნაწილი ამ შემთხვევაში ოპოზიციიდან წარმოდგენილები, მათი დაკითხვა საჭირო, მათი ცავს იმუნიტეტი ეს ვერ ხერხდება და ამჟამად მიმდინარეობს აქტიური დიალოგი საქართველოს პარლამენტთან ხსენებული პირების საგამოძიებო ორგანოში დაკითხვის მიზნით დაბარებაზე ნებართვის გაცემის თაობაზე, რაც გონივრულ დროს მოითხოვს და ვერ ხერხდება. მითხარით აგერხა მთელი პარლამენტი ვისთან მიდის ეს აქტიური დიალოგი? არავისთან. ვიღაცა გონიერმა პროკურორმა მოძებნა მიზეზი თუ საბაბი იმისა, რომ საქმის გაგზე საქმეზე ვადის გაგზელების რაღაცა შეიქმნას საფუძველი. და რა ხდება მერე? მერე ჩვენი პარტიული კოლეგა გიორგი კანდელაკი ამ ფრაზას თარგმნის მსოფლიოს ყველა ცოცხალ და არაცოცხალ ენაზე და აგზავნის ყველგან. და ჩავდივართ მე და ვდგავარი პირდაღებული როცა მეუბნებიან რომ რა დიალოგი მიდის ბატონო პარლამენტის თავმჯდომარემ თქვენთან მათი დაკითხვის თუ წარმოდგენის თუ ნებართვის გაცემის თუ აქტიურ დიალოგშია შემოსული პროკურორი თურმე ჩვენთან და მე ლაპარაკობთ რომ არა ბატონო რა პოლიტიზირება რის პოლიტიზირება რა ჩემი საქმეა ვის დაიკითხავენ ვის წაიყვანენ და ასე შემდეგ და ვაფარებთ თავს თვალზე სასამართლოში გადაწყვეტილებაში ჩაწერილ ფრაზას რომელიც მოსამართლეს არ დასაზრებია, რომელიც პროკურორმა მიუტანა იქ როგორც რაღაციდან გამოსავალი. ამიტომ მაგ კითხვა რა ხდება? ვინ ამარაგებს ბატონ კანდელაკს მისთვის სასურველი ფრაზეოლოგიით და ჩანაწერებით და გამოსვლებით და ასე შემდეგ. რაშია საქმე? ეს საკითხები უნდა მოვიკითხოთ ჩვენ და ჩვენი გადასაწყვეტია იცოდეთ. ამიტომ თუ ხმას მივცემ მე ამ კანონპროექტს, მე ველი თქვენს ხარდაჭერას იმაში, რომ ეს საკითხები მოწესრიგდეს. ველი თქვენს ხარდაჭერას იმაში, რომ ჩვენ უახლოეს ხანებში მოვიწვევთ სათანადო თანამდებობის პირებს სამართალდამცავი სისტემიდან და დაუსვამთ ასეთ კითხვას. სამართალდამცავი სისტემა სანახევროდ არის თუ არა უკვე მზად მოწმის დასაკითხად იმ ახალ გარემოებებში და ახალი სისტემით იმ კანონის შესაბამისად, რომელიც ჩვენ ორჯერ გადავდეთ უკვე. ბოლოს ჩვენ ის გადავდეთ შარშან ამ დროს, გახსოვთ? გადავდეთ ორი წლით, იმიტომ რომ სისტემა არ იყო მასზე გადასასვლად მზად. ორი წლიდან გავიდა ერთი წელი. მე მგონი გვაინტერესებს ვიკითხოთ. ესე იგი ამ ნახევარი დროის განმავლობაში ნახევრად უკვე მზად არის თუ არა სისტემა ამ საქმეზე გადასასვლელად. ეს უნდა მოვიკითხოთ და უნდა გავარკვიოთ. და მე არ მგონია რომ თუ ამ კითხვას ჩვენ დავსვავთ ჩვენ ვინმეს ვასუსტებთ. მე მგონია რომ ჩვენ ამითი ვაძლიერებთ ქართულ სახელმწიფოს და ერთმანეთს და სპეკულაციები იმის თაობაზე რომ თუ ვინმეს რამე წამოწდება უარყოფითი რამე ისეთი ტაბუდადებული თემების თუ პირების მიმართ ეს არის ქვეყნის ღალატი და სახელმწიფოს ასე შემდეგ, არ ვიცი, აბუჩა დაგდება. ჩვენ გვჭირდება ძალიან ძლიერი სპეცსამსახურები. მაგრამ სპეცსამსახურები გვჭირდება არა პოლიტიკური გადაწყვეტილებების მისაღებად, რომელსაც ხანდახან გვაცნობებენ ჩვენ უნდა შევასრულოთ. არამედ ჩვენი პოლიტიკური გადაწყვეტილებების მისაღებად კვალიფიციური ანალიზის და ინფორმაციის მოსაწოდებლად. მე მგონია შემთხვევები, როდესაც მიღებული პოლიტიკური გადაწყვეტილება უცნობებიათ აქ. არ ქონია შემთხვევა, როდესაც პოლიტიკური გადაწყვეტილებების მისაღებად კვალიფიციური ფაქტობრივი და ანალიტიკური მასალა მიგვიღია. აქ ხართ ყველანი პარლამენტში. არა და ჩვენ ვართ ის ხალხი, ვინც ვიღებს პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს. ამიტომ თუ გვინდა დემოკრატიული სახელმწიფო, თუ არ გვინდა რომ ისევ დაგვიცდეს ფეხი იმ მოლიკულ ბილიკზე, რომელზეც უნდა გავიაროთ, თუ არ გვინდა რომ აი ამა დღეში აღმოჩნდეთ ამ ხალხის, ოდესმე ნელ-ნელა შეუმჩნევლად, სწორ გზაზე უნდა დავაყენოთ ყველა სისტემა.
ამ სისტემის დასაყენებლად სწორგზაზე რა თქმა უნდა არ არის საკმარისი დღევანდელი კანონის ისეთი მიღება თუ ასეთი მიღება. ამ კანონმა და ამ კანონზე მსჯელობამ გამოავლინა, გამოაჩინა ძალიან ბევრი პრობლემას და უკეთესი მხარეს და კარგი მხარეც, ანუ ჩვენი ურთიერთობის და დახვეწა და მე მგონი ერთი საფეხურით მაღლავედით ჩვენ როგორც პარლამენტი. ამიტომ მე ყველას ვთავაზობ ამ კანონპროექტთან დაკავშირებით და ამ კანონპროექტის გამო ნუ შეველეწებით ერთმანეთს. ნულს უმრავლესობის შიგნით, ნულს აღმასრულებელი ხელისუფლება და პარლამენტი, ნულს პრეზიდენტი და პარლამენტი, ნულს არასამთავრობო სექტორი და პოლიტიკური ელიტები და ასე შემდეგ. პირიქით, ეს იყოს ის ეტაპი, როდესაც შესაძლოა რაღაცაა მიღწეული, არც თუ ყველაზე უკეთესი და არც თუ ყველაზე სასურველი, რაც შეიძლება და ყოფილიყო. მაგრამ თუ შევჯერდებით ჩვენ იმაზე, რომ აი ამ სისტემურ პრობლემებს და სისტემურ საკითხებს ერთად მოულით, არა იმ პრობლემებს, რომელიც ჩვენ შევქმნით, არამედ იმ პრობლემებს, რომელიც ჩვენ მემკვიდრეობით გვერგო სისტემური, მაგრამ მათ გამოსასწორებლად ვერ მოვიცადეთ. ამასობაში ვერ მოვიცადეთ, ჩვენ ამაზე ბევრი ვისაუბრია. ჩვენ თქვით, რომ ადგილობრივი არჩევნების დასრულების შემდეგ მოვიცლედით ამისთვის. დასრულდა ადგილობრივი არჩევნები, დასრულდა პოლიტიკური ციკლი, ეხლა ზუსტად დრო არის. ეხლა არის ზუსტად რო ყველა ამ მიმართულებით გავიხედოთ და ყველა სხვა წვრილმან საკითხებზე გვეყოს პოლიტიკური გამჭრიახობა და ინტუიციაც, რომ მივიღოთ სწორი გადაწყვეტილებები. დიდი მადლობა.